Da kidev erti pirdapari chartu amro lauridan amjerat chveni korrespondenti Malkhas Chkadua isaubrobs pirdapari etershi Malkhas gaxta 6 saati khomar gamochta uko koalitsiis lideri. Ანცხობა თქვენ თვითონ ხედავთ არის აზეიმო ამაღლებული ეს მეოთხე დამაგვირგვინებელი შეხვედრა არის რაჭალეჩხუმში უამრავი ადამიანი გამოდიოდა ამ რეგიონისთვის უამრავი ადამიანი შეხვედრებზე ფაქტიურად მთელი ამბროლაური დღეს აქ არის მთელი რაჭა აქ არის მანამდე იყო უში შეხვედრა ძალიან ამაღლებელი დახვედრა იყო სვანეთში ლენტეხში იყო ცაგერში ლეჩხუმში და დღეს აი ამთავრებს რაჭალეჩხუმს აი ძალიან დიდი შეხვედრა მე ვფიქრობ ნათელი მაგალითია იმისა რომ რაჭველები, ეჩხუმელები, სვანები მზათარიან ცვლილებებისთვის მათ ძალიან ეჩქარებათ. მიუხედავად იმისა რომ ძალიან დინჯები არიან. მალე დადგეს 1 ოქტომბერი და ყველამ ერთად მივაღწიო ძალიან დიდ წარმატებას. და პირდები ყველას, ყველა ეჩხუმელს, ყველა სვანს და ყველა რაჭველს ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. არა მარტო აქ, გავიმარჯვებთ ყველგან, ყველა ქალაქში, ყველა სოფელში. აი ამ ხალხს ვერავინ ვერ გააჩერებს. და შეხედოს მიხეილ სააკაშვილმა დღეს რა ხდება ამ როლაუში ეს ხალხი არ არის ძალით მოყვანილი აქ როზგების ქვეშ ამიტომ ჩვენ ჯერა რომ ძალიან დიდ წარმატებას მივაღეთ თქვენ ახლა ხედავთ რომ უკვე გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი ამბროლაურში მის რამდენიმე წუთში უკვე სიტყვით მიმართავს ადგილობრივ მოსახლეობას ჩვენ ამბროლაურს პირდაპირ ეთერში ვთქვით აბა დავალო გურალ ბიჭი გამოდის კარპიანის უფროცა ძალიან მაგარი კაცია და მოусმინეთ ძალიან საყვარელი აი სა ისე რაჭა როგორ დაიცლება რომ ფუძე კაცი არ გამოვიდეს არ არსებობს გამოდის მე მინდა ჩემი სიტყვა ძალიან მოკლედ ორიოდე რამოდენიმე წინადადებაში ჩავატვირთო უბრალოდ და დავიწყო ასე რომ დღევანდელი ვითარება საოცრად ესადაგება ძველი ქართული ხალხური ზღაპრის დასაწყის იყო და არა იყო რა დღეს ჩვენ მოჩვენებით იუზიუ ცოტა არ იყოს მოტყუები გარემოში ვცხოვრობ სადაც ძნელია კარგისა და ცუდის სიკეთის და ბოროტების ყოველივის გარჩევა რადგან და აქედან გამომდინარე ყოველივე ჩვენთაგანი უნდა ვიყოთ ფხიზლად და უნდა ვიყოთ სიმართლის სადარაჯოზე მე დღეს აქ ბეგნუ კაფიანიძე ზურაბ კაფიანიძის ნაცვლად ვდგავარ ურა კაფიანიძის სათქმელს ვამბობ მე მის ხმას ვერ შევსული მაგრამ მის სულს გავახარებ ჩემი აგდგობით მე უფლება არ მაქვს რომ აკარგო ორიოდე სიტყვით გეტყვით მამაჩემზე და გეტყვით მის აზრს მამაჩემ იყო კაცი რომელმაც მთელი ცხოვრება საქართველოს ბედზე ფიქრს შეწირა მაშინაც კი როდესაც ბოლო დღეებში მეტყველება წაერთვა მაშინაც საქართველოსზე ფიქრობდა და მაშინაც საქართველოს ბედით ინტერესდებოდა როდესაც ლოგინათ და მინდა ვთქვა რომ мама ძალიან ბედნიერი იქნებოდა და ძალიან ბედნიერად გააბიჯებდა ამ ქვეყნიდან ბატონი ბიძინა ივანიშვილის მოსულას რომ მოსწრებოდა იმიტომ რომ ყოველთვის ამბობდა ბიძინა ივანიშვილი ერის კაცობაში დიდზე დიდი კაციაო ეს ზურაკაბიანიძის უძმებს გაიუნებდა დაიწყოდა რომ საიმედო კაცის ხელში რჩება ჩემი საქართველო ერთი ამბავი მინდა მოგიყვეთ რაც ორიოდე დღის წინ ჩემა ნაწესავება ნახეს ჩემ სოფელში ნაკიეთში 85 წლის ქალს მოკუცებულ ქალს გლეებს სამი ტომარა ლობიო ეწყო მოჭრილ ფიჩხზე და ხელით მოათრევდა სახლისკენ 1 კილომეტრის გზაზე ეს არის რეალობა და დღეს ესეთ მდგომარეობაში უწევს რაჭველ გლეხს შრომა
რაც თვითონმა ჩვენთაგანმა კარგად ვიცი, სწორედ აქედან გამომდინარე უნდა გადავდგათ ჭეშმარიტი ნაბიჯები და სწორი ნაბიჯები მივიღოთ ზუსტი გადაწყვეტილება. მე მინდა მე თქვენთან მხოლოდ ერთი მხოლოდ თხოვნა შემიძლია, მე სხვანაირად არ შემიძლია თქვენთან ურთიერთობა, რომ უნდა ვიჩქაროთ და არ უნდა ჩავკლათ სრულიად საქართველოს ოცნება რაჭაში, არ უნდა შევირცხვინოთ რაჭველები. მე ბექუმ ქაფიანიძეს უფლება არ მაქვს ეს რო აკარგოთ. ჩვენ თვითონ ჩვენთაგან უფლება არ აგვაქვს აქ რომ არ ვითხეთ, ვითხეთ დღეს, იმიტომ რომ საქართველოს ჭირდება და თვითონ ჩვენთაგანის ოჯახს ჭირდება. მე თელს ქვეყანაზე ვანოყობ ჩემი რაჭველობით, ჩემი ქართველობით და ჩემი რაჭველობით. აბა თქვენიცით და თელს ქვეყანას ჩვენ თვითონ დავანახოთ თუ რა ჯიშისანი ვართ და თუ ვისი მოდგმა ვართ. თქვენ გაგიმართოთ რაჭველებო, ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ამინ. დიდი მადლობა. მოგესალმებით ჩემო თვითფასო რაჭველებო. მოგესალმებით სიყვარულით, ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი სიტყვა. და ჩემზე ბედნიერი ეგ ალბათ კაცი არ არის, იმიტომ რომ მე დათო საგანელიძე აი აქიდან ვარ, პაცხუთიდან, სისხლი და ხორცი აქითაა, მარჯვნიდა დედაჩემი ბოჭორიშვილი ძირაგეულიდან და დღეს გევარ და ამდენ რაჭველკაც ერთად რო გიყურებთ, ალბათ ეს ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ბედნიერი წუთებია. ეს ოენა არც მამაჩემი არ დაიწყებოდა, ალბათ ბაბუაჩემი ცოცხალი იქნებოდა. ყველა ძალიან დიდი მადლობა თქვენ შემოგევლეთ, რომ ასეთები ხართ, ასეთი ლამაზები ხართ, ასეთი კარგები ხართ, ასეთი ძლიერები ხართ და შეგიძლიათ ებრძოლოთ ყველაფერს რაც გამძლოველია, ასეთი ამაყები ხართ და სიამაყით ორი წელი ცხოვრება. მინდა ხვალინდელი დღეს არ მოგილოცოთ ეს ჩვენი დიდი დღესასწაული მარიამობა და მიხარია რომ დღეს მარიამობის აი ამ წკინვალე დღესასწაულის დღეებში აი ამ საღამო ჩვენ ყველანი ერთად შევხვდებით ამ ჩემს უსაყვარლეს რაჭის მიწაზე. წარმოდგენა არ ჭირდება ბატონ ბიძინას კაც რომელსაც უამრავი სიკეთე აქვს ჩვენი ქვეყნისთვის გაკეთებული. ჩვენ მარიამობა ვახსენებთ ეხა და მრავალწლის ის შესანიშნავი ეკლესია ჩვენთვის ყველასთვის რო საფიცარია და საგოგმანებელია ის ეკლესია რომელიც აი ასე დაგვენგრა მიწისძვრაზე ამ კაცის ღირსებით, ამ კაცის შრომით და ამ კაცის მონდომებით აღსდგა და ეს არავინ არ უცოდით, მე არ უცოდი პირადად. მას მინდა თქვენთან ერთად უღრმესი მადლობა აქვს გადაუხადოთ. მას მინდა თქვენთან ერთად თქვენი სახელით გადაუხადოთ მადლობა იმისთვის, რომ ჩვენში აი დღეს ეს შემართება გააჩინა, ეს ნაპერწკალი გააჩინა, ის რწმენა გააჩინა, რომ ჩვენ აუცილებლად შევწვით იმ ყოფას ჩვენ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში, რასაც უსამართლობა ქვია და რასაც ქვია დამონება თითქოს, მაგრამ თქვენ და ჩვენ არასოდეს არ დავმონდები. მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გითხრა თქვენ და მინდა სიტყვა უთხოვო კაცს, რომელსაც ძალიან ბევრი რამე უნდა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენთან ერთად აუცილებლად ამას გააკეთებს. ბატონ ბიძინა ივანიშვილს მინდა სიტყვა გადავთ. დიდი მადლობა. მოგესალმებით ჩემო საყვარელო ხალხო. მოგესალმებით ჩემო რაჭა, ლეჩხუმო, ქვემო სანეთო. მოგესალმებით ჩემო საქართველო. ვახუშტი ბატონიშვილი, აი ასე აღწერდა რაჭას. შინაგან არს რაჭა, ფრიად მაგარი, თითა, კლდითა, ხრამითა, ხევითა და ტყითა, შეუვალი გარე ტრისაგან. უსმინეთ რა სიტყვებია. ზაფხულს გრილი, ზამთარ თბილი და უქარო, მოსავლიანი, ნაყოფიერებს ყოველნი მარცვალნი, ვენახნი, ხალხნი. აი რა უბოძა უფალმა რაჭას. რაჭა, ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი, საქართველოს კუთხეებია, მაგრამ გული და შუა გულია ყველგან, სადაც საქართველოა. თურმე ხალხო, შეუძლებელია იდგი ამ ქვეყნის მიწაზე და არ იყო ამავე დროს მის გულში. აი ასეთი ქვეყანაა ჩვენი საქართველო. კავკასიონის ციცაბო ფერდობზე, ფერდობებზე ცხოვრებას საოცარი სიმტკიცე შირდება და არ საკუთარი ფალუსტენელი ისტორიის ღირსეულად დარებას უნდა ნაკლები ამტანობა. დაუსრულებლად დუხჭირი ცხოვრება და გაჭირვებასთან გათენებიდან დაღამებამდე ბრძოლა ძალაუნებურად ავიწყებს კაც თავის ნამდვილ ჭეშმარიტ წარმომავლობას. აი ეს უნდა შეწყდეს ხალხო, ჩვენ უნდა ღირსეულად ადამიანურად გვეცხოვრებოდეს ჩვენ საკუთარ მიწაზე.
ბოლო უნდა მოეღოს ამგვარ ყოფაცხოვრებას და ჭაპანწყვეტას. რაჭველებო, რეჩხუმელებო, სვანებო, თქვენი მწვერვალები ქართული ოცნების მწვერვალებია და ჩვენ ერთად დავიპყრობთ მათ სიტყვა მომიცია. ქართული ოცნებისა და ყველა ჩვენგანის მიზანია, რომ თანაბარი ყურადღებით და მთელი ძალყოლით ვიზრუნოთ საქართველოს გულზე, ყველგან, სადაც ის ფეთქავს. ასე იქნება პირველი ოქტომბრის არჩევნებში ჩვენი გამარჯვების და ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის პირველივე დღიდან. მე ამას პირდები. პირველად საქართველოს ბოლო ისტორიაში მოვაიცოდეთ აბსოლუტურად განსხვავებული ხელისუფლება, აბსოლუტურად სახალხო ხელისუფლება, აბსოლუტურად ზრუნავი საკუთარ ხალხზე. აი ამას პირდებით მე. განსაკუთრებული სიდიდე და თავდაუზოგავი შრომის უნარი გამოგარჩევთ თქვენ ამ კუთხის შვილებს და ესეც ამ თემში ცხოვრებამ გასავლა. საუკუნეებმა მოიტანა ალბათ ეს სიდიდე და სიდარმაისლე. სამშობლოს დაცვის პასუხისმგებლობამ და საკუთარი მიწის სიყვარულმა და ერთგულებამ შემოგვინახა რაჭაც, ლეჩხუმის და ქვემო სვანეთიც. დღეს ამდენ განსაცდელს გამოვლილ კუთხეებს დაცლის საფრთხე ემუქრება. ჩვენ ვერ ვეღირსეთ ისეთ ხელისუფლებას, რომლისთვისაც თავისი ქვეყნის მოვლა პატრონობა და თავის ხალხზე ფიქრი მთავარი საზრუნავი იქნებოდა. კავკასიონის სამხრეთ ფერდობზე გადაშლილ რაჭას, ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთს ბუნებისაგან უამრავი სიმდიდრე ერგო. ამ ხარეში თითქმის არ არის სოფელი საკუთარი ძვირფასი ბუნებრივი რესურსი რომ არ ქონდეს. თუმცა ყველამ კარგად იცის, როგორი მოვლა პატრონობა ჭირდება ყველა ასეთ სიმდიდრეს. ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც ასეთი რესურსის პატრონია, მიხედავდა, გამოიყენავდა და სულ ცოტა შიერი და დაუსაქმებელი მაინც არ ეყოლებოდა საკუთარი მოსახლეობა. ალბათ საქართველოს გაუმარ! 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 გამხელა ენერგია მოდის თქვენგან, ამხელა სიყვარული ვეღარ უძლებთ. ეს მეორე დღე ამ ნიშ შეკრებები მქონდა, რომ ეცოდეთ ძალიან მეტირთედი. ძალიან მაგრები ვართ ქართველებო. ალბათ არსაც სხვაგან არ იგურება ასე უმოწყალოც ასმელი წყალი როგორც ჩვენში. მაშინ როცა ჩვენს მოსახლეობას უწყლობას ტანჯავს, არაფერს ვამბობ მინერალებით გაჯერებულ სამკურნალო მჟავე წყლებზე, რომელიც ასე უხვადაა ჩვენს ქვეყანაში და მიმხედავი არავინ ხავს. არსაც სხვაგან არ იჩეხება ასე დაუნდობლად ხე როგორც ჩვენში. ნადგურდება უნიკალური ბუნება, რასაც ეკოლოგიური კატასტროფები მოსდევენ თან. გლეხს ტყე წაართვეს ხალხო. საქართველოს ტყეების უდიდესი ნაწილი ხელისუფლების ნებასურვილით ერთი ჯგუფის ხელშია მოქცეული. ყველაზე დიდი სიმდიდრით ტყის რესურსებით ვეღარ სარგებლობს ადგილობრივი მოსახლეობა. აქ რაჭაში იშვიათი სოჭი იზრდება. ჩვენია, ენდემური ჯიშია, ულამაზესი ვერცხლისფერი წიწვებით. ამ სოჭით კარგახანია ევროპელების დაინტერესდნენ და უკვე რამდენიმე წელია რაც გააქვთ ქვეყნიდან. მაგრამ ვისგან მიდულობენ ამ სოჭს, ვინა ახლა ტყის მებატრონე, რა თქმა უნდა აქ დამთრესთაგან არავინ არ იქნება დარწმუნებული ვარ. და არც კი ვიცით ვინა ამ ტყის მებატრონე და ვინ ღებულობს ამისგან სარგებელს. აეს უნდა დამთავრდეს და ჩვენი ტყე, ჩვენი ადგილმამული, ჩვენ უნდა მოიხმაროთ ადგილობრივებს, ჩვენ ხალხს უნდა მოხმართეს ეს ყველაფერი. აი ამას პიტები ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, მოსვლის დღიდან. როცა ასეთი სიმდიდრეა სოფელ ლუხში, რატომ უნდა ქონდეს ამ ცხოვრებ გლეხს ლუგბაბურის გასაჭირი? მონოპოლისტებს აქვს ხელში ჩაგდებული და იმიტომ აბა ადგილობრივს და გლეხს ვინ გააკარებს მაგ საქმეს? ჩვენი მოსახლეობა მხოლოდ მოჯამაგირეთ ჭირდებათ. რამდენი ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე შეეჭირა სოჭის თესლის მოპოვებას? ვინ მოსვლის ამას? ამ ქვეყნის დარდი რომ არ აქვს ამ ხელისუფლებას და პირადი კეთილდღეობისათვის რომ ზრუნავს მხოლოდ იმითაც კარგად ჩანს, რომ 1 კილო სოჭის თესლიდან ხალხს 6 ლარი შეზდის, მაშინ როდესაც ევროპაში 100 დოლარზე მეტია მისი ფასი. ან კიდევ
რა გჭირს ასეთი ხალხო, რომ უნიკალური ჯიშის, ჯიშის ყურძენი ალექსანდროული და მუჯურეთული კონდეს საქორნა დაღიარებულ ხვანჭკარას აყენებდა და მაინც არაფერი ეთქობოდეს ამ ხალხს, მაინც სიდუხჭირეში ცხოვრობდეს. რატომ არო 2001 წელს 1 კილოგრამ ყურძენს უფრო ძვირად იბარებდა სახელმწიფო ვიდრე ახლა? ან რატომ გააუქმეს კანონი, რომელიც ასეთ ღვინოს გაყალბებისაგან იცავდა? იცავდა იმით, რომ ღვინის დამზადება მხოლოდ ადგილზე იყო შესაძლებელი. ამით ხვანჭკარასა და სხვა ძვირფასი ღვინოების ფალსიფიკაციის საფრთხე ხომ ახლანდელთან შედარებით მნიშვნელოვნად იყო შემცირებული. 2008 წელს ამ ხელისუფლებამ ამოიღო ეს ნორმა და ახლა ხვანჭარას თუ გინდა აქ რაჯაში ჩამოასხა, თუ გინდა სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში. კაცი არაა გამკითხავი და მისი ხარისხისაც არავინ არ ინტერესდება და უფუჭებენ სახელს ჩვენს უნიკალურ ღვინოს. ხელისუფლება ამ კუთხეში აპირებს გიგანტური ჰესების შენებლობას და ეს გადაწყვეტილებაც ისევე ნაჩქარებად და ნაუცადებად აქვს მიღებული, როგორც საერთოდ შვევია. ჰესების შენებლობის წინააღმდეგი არავინა, მაგრამ ეს თქვენ სპეციალისტებთან ერთად უნდა გადაწყვიტოთ. მცირე ჰესების შენებლობა უფრო წააგება ამ კუთხეს და მთლიანად ჩვენს ქვეყანას თუ გიგანტური ჰესების, რომლებსაც უამრავი პრობლემა ძდებს თან, იქნება ეს ეკოლოგიური თუ მიგრაციული. ერთ დროს სოფელი უურავი ლეხუმის ხეობაში დარიშხანის მომბოებელი იყო და დედამიწის მეექვსედის მაშინდელი საბჭოთა კავშირის ძიმე მრეწველობას ამარაგებდა. ახლა საბადო მიტოვებულია. დარიშხანის საცავი დაზიანებულია, რაც საფრთხეს უქმნის ბუნებას და რაც მთავარია ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. კიდე უფრო უარესადაა საქმე ლენტერში, სოფელ ცანაში, სადაც დარიშხანის საბადოს მხოლოდ მათულ ხართები იცავს. ამიტომ ხალხი იწამლება და დღითი დღე მატულობს ონკოლოგიურ დაავადებათა რიცხვი. იმდენი პრობლემა ჩამოთვალე, კაცი იკითხავს, არაფერი გაუკეთები აბა ამ ხელისუფლებას და რას აკეთებს და როგორ ეხმარება ხალხსო? ეს ჩვეულებრივი და ბუნებრივი კითხვა ისმის. დიახ, ამ ხელისუფლებამ გააკეთა ის, რომ გაუთვლელი და უგუნური გადაწყვეტილებების შედეგად ახლა მამისონის უღელტეხილს რუსები აკონტროლებენ. საქართველოს მეტეოროლოგიურ სადგურზე ახლა უკვე რუსული საგუშაგოა გახსნილი. ჩვენი მესაზღვრები იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ მამისონის უღელტეხილის საკონტროლო პუნქტი და ქვეყნის სიღრმეში 18 კილომეტრ თუკან დაეხიათ. თუმცა ამას უტიპრად უარყოფს ეს ხელისუფლება. ასე ჩააბარა სააკაშებმა კავკასიონის საზღვარი. ასე ფლანგავს საქართველოს. რაც სხვა მუცხო ვერ დაგვაკლო, ამ ხელისუფლებამ თავისი უგუნური პოლიტიკით მოახერხა ყველაფერი ეს. მას სააკაშვილს ყველაღონე უნდა ეხმარა საკუთარი მოსახლეობის ადგილზე დამანგრევისათვის, ცხოვრების ნორმალური პირობების შექმნისათვის, რომ ამით მაინც შეეჩერებინა საუკუნეების განმავლობაში ბუნებრივი მესაზღვრეობისაგან, მესაზღვრეობისაგან ამ კუთხის პირდებისაგან ამიწების დაცვა. რაჭა ლეჩხუმი ქვემოსვანეთში, ლაზა ლეჩხუმი ქვემოსვანეთში ოფიციალურად ამჟამად 47000 ადამიანია დარეგისტრირებული, რაც 2002 წელთან შედარებით 4000 ადამიანით ნაკლებია. ისე და ცირე მოსახლეობა განაგზობს და მცირდება. აი ეს პროცესი უნდა შევაჩეროთ ხალხო. ჩვენი მთა არ შეიძლება რომ დაიცალოს, არ შეიძლება დაიცალოს ეს უნიკალური სილამაზე. აი ამას მიხედავ ჩვენ მოსუდამი როცავე დღეს. ვარდების რევოლუციის შემდეგ უფრო მეტ ადამიანმა დატოვა მთა და ქვეყანა. ისეთი პირობებია შექმნილი, რომ ადამიანებს ამ იციერი სამოთხედან წასვლა უწევს. უმუშევრობა ჩვენი ხალხის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. ამ ხელისუფლება მარა თუ არ აღმოფხვრა უმუშევრობა, როგორც პირდებოდა, არამედ ამ ხრი ვითარება კიდე უფრო დამძიმდა და ეს განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში იგრძნობა. განახევრებულია სკოლების რაოდენობა. ბავშვი აღარ დარჩა სოფლებში. არა და ბავშვი ხომ სიცოცხლეა სოფლისაც და მთელი ქვეყნისაც. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხელისუფლება იმ უდიდეს პოტენციალს გამოიყენებდა, რითაც ასე ცნობილია რაჭა. ეს მისი უნიკალური კურორტებია. ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში ასეთი რეგიონი ნამდვილად ძალგამართული იქნებოდა. რაჭის ტურისტული პოტენციალი ნაწილობრივადაც არ არის გამოყენებული. ხელისუფლების დაპირება, რომ შაორი და შოვი ტურისტული ცენტრი გახდებოდა, როგორც ყველა სხვა შემთხვევაში, მხოლოდ დაპირებად დარჩა და ციცურის პროფესიონალები არიან კარგად მოგეხსენებათ. რაჭაში მიწისძვრამ დაანგრია არაერთი სახლი. ამდენი წელი გავიდა და სტიქი დაზარალებული ხალხი ახლაც ელოდება სახელმწიფოსაგან დახმარებას. სვათაშორის იგივე პრობლემაა ლეჩხუმშიც და გუშინ მე ვერ მოახერხე სიტყვაში გამორჩა რომ მეთქვა რომ 500 ოჯახი რომელმაც მიწის
დაწოცებით დაცურებით შედეგად სახლები დაანგრან, იქიდან მხოლოდ 50 საუნას გაურეს და დაეხმარნენ, დანარჩენები დღესაც ელოდებიან დახმარებას სახელმწიფოსგან და ელოდებიან ძალიან დიდი დროის განმავლობაში. რამდენი გაჭირება, რამდენი პრობლემა ჩამოთვალე, რამდენი კიდევ, რომელსაც არ შევხები ვარ. ჩვენ გამოსავალი უნდა ვიპოვოთ ყველამ ერთად. ჩვენ ამ გაჭირებიდან ამოსვლა სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ და ამას მხოლოდ თავდაუზოგავი შრომითა და ბრძოლით შევძლებთ. ჩვენი ერთობლივი ბრძოლა 1 ოქტომბერს უნდა მოვიგოთ. შემოდგომაზე თითქმის ერთ თვეში საპარლამენტო არჩევნებში ჩვენ დიდი არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. ეს არჩევნები იქნება ბრძოლა ჩვენი სამშობლოსათვის, ჩვენი ხალხისათვის, ჩვენი მომავლისათვის და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ ამ ბრძოლაში. პირველ ოქტომბერში, ოქტომბერს ჩვენს არჩევნებში გამარჯვებას გავუმარ! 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 საჭიროა და გვაქვს კიდეც კარგად გააზრებული და კაფიო გეგმა, რომელიც ნავიჯ-ნავიჯ უნდა განვიხილოთ და ამ გეგმის საფუძველზე მეკვირდებით, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ამ ბრძოლაში ყველანი ჯარისკაცებად უნდა ვიქცეთ, თანამებრძოლება და ყველას უნდა ესმოდეს, რომ მის გარეშე საერთო გამარჯობა ვერ მიიღება. ჩვენ ეს ვიცით და ამიტომ ჩვენ კარგად დავგეგმეთ და ჩვენ ამიტომაც აუცილებლად გავიმარჯვებთ. აქ მრავლად ხართ სვანები შეკრებილი ქვემო სვანეთიდან. ამიტომ რამდენიმე სიტყვა მინდა გითხრათ სვანეთზე. ვიცი თავდაჭერილ ხალხი ხართ და ზედმეტად ქება არ გიყვართ. მაგრამ ის თვასაც ვაპირებ, გადაჭარბებული ნამდვილად არ უნდა იყოს. თუმცა რა უნდა გითხრათ სვანებო? სვანეთზე თელ ქვეყანას ზემოდან დახურებ ფედიდურა. კაცრები და სამართლიანები ხართ. ანტიკურ ხანაში ცნობილი იყო, რომ სვანებს 100,000 მეორის გამოყვანა შეეძლოთ. ეს იმ დროს წარმოუდგენლა დიდი ჯარი იყო. აი რა შორდან მოდიხართ, აი რა დიდია თქვენი ისტორია, რომელიც ჩვენი ქართველების ისტორიისა და კულტურის არა თუ განუყოფელი ნაწილია, არამედ ერთ-ერთი უგრძესი ფესვია. მისახედი ახლა სვანეთიც ისევე როგორც ყველა მაღალმთიანი რეგიონი, ჩვენ ავამოქმედეთ მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს ღვთისმსახურების აღორძინებასა და მოსახლეობის დაბრუნებას. ჩვენ ამოქმედებთ განსაკუთრებულ საგადასახადო შეღავათებს ინვესტორებისათვის, რომლებიც რეალურ სამუშაო ადგილებს შექმნიან მთიან და მაღალმთიან რეგიონებში. ხელისუფლების ამოცანა იქნება თანაბრად იზრუნოს ქვეყნის კუთხეების სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაზე. ქვეყნის არც ერთი კუთხე არ უნდა ვითარდებოდეს დანარჩენი მხარეების ხარჯზე. ქართული ოცნება დაამკვიდროს თვითმმართველობას. ჩვენი მოქალაქეები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებებს თავიანთ სოფლებში, რაიონებსა და ქალაქებში. თავად დაგეგმავენ ბიუჯეტს და თავად იქნებიან მისი განკარგველები. კანონით იქნება განსაზღვრული ცენტრიდან, რათა ხა გადაეცემა ადგილობრივ თვითმმართველობას. აღარასოდეს იქნება დამოკიდებული ამ თანხის ოდენობა და გადაცემა არ გადაცემის საკითხი, რომელიღაც ჩინონიკის ნებასურმილზე. თვითმმართველობის სიკეთეს ყველანი იგრძნობთ. ჩვენ ამას გვიდებით, მე ძალიან კარგად ვიცი. აი აქ უნდა ვისალო, აი ამით უნდა ვისალო. თვითმმართველობით ჯერ საკუთერო კუთხა კუნჯულის მართვა უნდა ვისალოთ და ამის საფუძველზე უნდა მოვახერხოთ და ვისალოთ ჩვენი მაღალი ხელისუფლების მართვაც და ვასწავლოთ და მივაჩიოთ მათაც, რომ მათ ისინი არიან ხელისუფლება ანგარიშვალდებული ხალხის წინაშე და არა პირიქით, როგორც გაიყონა დღეს ბოლო ხელისუფლება და რასაც ითხოვს ხალხისგან. ხალხისგან ითხოვენ ანგარიშს. პირიქით უნდა მოახერხოთ და გადავაბრუნოთ და შევცვალოთ ეს ადგილობრივი თვითმმართველობა არის საფუძველი. აი აქ ვისავლით, მომართავთ და ზედა ხელისუფლებასაც და მაღალ ხელისუფლებასაც მოგყვეთ ამის შემდეგ. აი ამას დამრეგავთ ჩვენ, აი ამ ცოდნას დავამყარებთ, აი ამას გვირდებით მე. აი მისთვის არის საჭირო, რომ მოვიდეთ და ერთჯერ და სამუდამოდ დავიწყოთ და გავიგოთ, რომ ეს ხელისუფლება, ეს ხალხი ჩვენ გვეკუთვნის. ჩვენი ეს ქვეყანა, ჩვენ უცან უნდა აგონ პასუხი მათ და არა პირიქით, რასაც მიეჩვენენ და რასაც მუდმივად ახერხებენ დღესაც. სოფელ სეპოლ
სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. ქართულ ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისთვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ეს ასე იქნება. მე ამას გპირდები და აუცილებლად გავაკეთებ ჩვენ ამის რესურსები და ამის წყარო გაგვაჩინია. ყველაფერი გათვლილი და განგარიშებული გვაქვს. ის რომ ხელისუფლება მუსიცხულოდ გადაიწერა ჩვენი პროექტი დღემდე აი კიდევ ერთხელ უსვავ კითხვას. კეთილინებონ და გამოვიდნენ და გვითხრან. შემდეგი წლის ბიუჯეტი რამდენის დახარჯვას აპირებს შემდეგ წელს და გვაჩვენონ წაროც კიდევ. საიდან აპირებენ ამ გულის აღებას? ეს არაფერს ცრუობენ, იცოდეთ. აბა გვიპასუხონ, უკვე რამდენი ჯერმე? აი უკვე მეათე თუ მეოცე თუ ახსენებ რომ აბა სადა? აბა გვაჩვენე. რა თქმა უნდა დუმან, იმიტომ რომ ცრუობენ, მაგრამ აღარ მოგვატყუებენ. აი ეს ჯერ უკვე კარგად ვიცით, ვისთან გვაქვს საქმე. ჩვენი გეგმის მიხედვით სოფლის მეურნეობაში დასახმებული მოქალაქეები შეძლებენ ძელვადიანი, ხელმისაწვდომი და შეღავათიანი სესხების აღებას და ამით სარგებლობას. მოწესრიგდება მიწის დაკანონების საკითხები და შეიქმნება სათანადო გარანტიები. გლეხებს ხელი შეეწყობათ თანამედროვე ტექნოლოგიების აღმოსებაში. დაფუძნდება კერძო საწარმოები, რომლებიც მომხმარებელს შესთავაზებენ სასოფლო-სამეურნეო ინვენტარს, ტრაქტორებს და ყველა საჭირო აღჭურვილობას. ეს საწარმოები ხელს შეუწყობენ მათ მოსავლის აღებაში, დაბინავებაში და საჭიროების შემთხვევაში, დასაწყობებაში და ბაზარსა გატანასა და გასაღებაშიც კი. აი ეს უნდა მოხერხდეს ადგილზე და არ უნდა იწოლოს გლეხმა მის გადანასა და წაღებაში. სხვათა შორის ჩვენ ბაღალთიან რეგიონში ვიმყოფები დღეს რაჭალა, ლეჩხუმი, ქვემოსვანეთი და თუ გავიხსენებთ მთიან აჭარასაც ზუსტად იგივე პრობლემებია იქაც და ჩვენ მოახერხეთ რომ მთიან რეგიონებს, ჩვენ სულ ამაზის რეგიონებს აუცილებლად ავაღორძინებთ და აუცილებლად ღირსეულ ცხოვრებას შევკნით თვითონ მათ იქ მოსახლეს. ჩვენ შევსვლით არსებულ პოლიტიკას და ქართულ სოფელს თავის ნამდვილ მნიშვნელობას დაუბრუნებთ. ქართულ ბაზარზე კვლავ დაბრუნდება ჩვენს მიზანზე მოყვანილი ძალიან გემრიელი მოსავალი. კვირდებით 1 ოქტომბრის შემდეგ, როცა ჩვენ ვიქნებით ხელისუფლებაში, მხარში ამოგიდგებით და თველი ისე ჩაივლის, თქვენ რომ გაგიხარდებათ, რეალურად სასიხარულო თველი იქნება, ისეთი ფასები იქნება კურცეთზე და არ ეს მოგონილი ფასები. საკუთარ შრომას ვერ გიბრუნებს უკან. ამ კუთხეში მოყვანილი უნიკალური ფუძნის ფასი როგორ შეიძლება იყოს 60 80 1 თუ 2 თეთრი? ეს უნდა იყოს უნიკალური ფასიც, უნდა თუ ხურძენია უნიკალური ფასიც უნდა იყოს უნიკალური. რამდენადაც არსა და არ მოდის მსგავსი მთელ სოფლიოში და აქაური ამის შესაძყისად ღირსეულად უნდა ცხოვრობდეს. ჩვენ ავაღორძინებთ რაჭა-ლეჩხუმში სახალგანთმული ღვინოების წარმოებას. ხვანჭკარა, უსახელოური, თეთრა, ალექსანდროული, ტვიში, ოჯალეში და ციცკა ზარდება უნიკალური ყურძნის ჯიშებისაგან. აღნიშნული დარგის განვითარება შემოსავლების მნიშვნელოვანი წყარო გახდება როგორც რაჭა-ლეჩხუმი ქვემო სვანეთის, ისე მთლიანად საქართველოსათვის. ჩვენ გვჯერა რომ სოფლის მეურნეობის აღორძინების სიკეთე შეხვდება ყოველ ადამიანს, ყოველ ოჯახს. ამას იქნებს ყოველი თვეთაგანი და თქვენ სვლის შეიძლება ქართული სოფლის მეურნეობის აღორძინების საქმეში. არავის ეგონოს ლეჩხუმი დავივიწყე. ხალხო ძალიან მიჭირს. ორი დღეა დავდივარ. გუშინ ლეჩხუმს დუმრობდი. ლენტეხში ვიყავი, შემდგომ ლეჩხუმში. დღეს რაჭაში ვარ, ონი და ნამბროლაურში გადმოვინაცვლე. რა არის ჩემი გაჭირების მიზეზი? სიტყვები არ ყოფნის. მე არ მოყარს მისფერობა. ისეთი სილამაზეა, სულ თქვა გეკვრის თვითოულ რეგიონში. თვითოულს კიდე მოეფერო. ამ დროს ყალბი არ იყო. ძალიან მიჭირს ადამიანურად გამიგეთ. ამას მივხვდით უხელ საღამოს ლეჩხუმში ერთ-ერთ ძალიან ძვირფასში, ძვირფას ოჯახში ვიყავი. ამდენ კუთხე კუნჯულს რო გაუძლო, ამდენ სილამაზეს რო გაუძლო და სიტყვები გეყოს და წარმოთქვა, ამას მხოლოდ ქართული სოფრა ჭირდება და ეს ვიგზენის უხელ ლეჩხუმში ძალიან კარგ ოჯახში ვიყავი. მხოლოდ ბახუსი ჭირდება და ბახუსი გიმატებს სითამამეს გმატებს და მე მგონი მოვახერხე და თანაც ძალიან საყვარელი უნიკალური ოჯახი. მირიან მეშველაძის ოჯახი, უნიკალური შვილები, უნიკალური სიმავრი, სიდედრი, მშობლები, ძალიან ლამაზი ოჯახი და იქ მოახერხე, მე მგონი მეთქვა ჩემი გულის ნადები, როდესაც ბახუში შევედი, ბახუსი ჭირდება ხალხო ამას, ამ სილამაზეს. ძალიან რთულია ორ დღეში ლენტეხში იყო. მერე ლეჩხუმი ნახო, მერე რაჭაში ამოხვიდე და სიტყვები გეყოს. მართლა დავიჩაგრე, დავიძგუნე. აი დღესაც იგივეს ვაპირებ რომ იცოდეთ, რომ საღამოს აუცილებლად უნდა ისე ბახუსი მოვახერხო, რომ როგორმე ეს ენერგია ამოიღო. ძალიან დავიჩაგრე ასეთი სილამაზით. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ,
რასიც მომოდის თქვენგან, რასიც მომოდის თქვენგან, ამას ვაცნობიერებდი ადრე, მაგრამ აი გუში და დღეს მთლიანად დავითრგუნე. იმ ხელა სითბო, იმ ხელა ენერგია, იმ ხელა ადამიან რა სილამაზეც ა? რა მომხიბლობაც ა? ისეთი ადამიანები ზუსტად სწორედა მოყოლებული ლენტეხიდან, ლეჩხუმი და დღეს ლაჯაში რამის გავთავდე კაცი, არ ვიცი ხონი ახლა არდამილებია, მაგრამ შემოვრუნდი და თითქოს ბახუში ვარ, ისევ საუბრობ, თითქოს დავითვლი ამ სიყვარული და ამ სილამაზით. ძალიან დიდ სიყვარულს ვგრობ და იცოდეთ რომ ძალიან მიყვარხართ, ძალიან მიყვარხართ და ძალიან განვიცდი ამ გზნობებს. ძალიან დიდი სიყვარული ამ ყველაფერში. ამას მარტო ბუნება არ შვება, ამას შვება ძირითადად ადამიანი. ჩვენ დიდ სიყვარულს გაუმარ! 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 აი მე მგონი მოვედი პოლიტიკაში და პირველად მოახერხე გახსნა ჩემს საყვარელ ხალხთან. უზომოდ მიყვარხართ, იცოდეთ? არაფერს არ გეღალატებთ, რასაც მიდებით ყველაფერს გავა. იმაზე მეც გავაკეთებთ, იცოდეთ? გაცილებით მეც გავაკეთებთ. არც ერთი ეჭვი არ შეგეპაროთ. ყველაფერი ისე იგინება, როგორც თქვენ მოგინდებათ, როგორც თქვენ გეკადრებათ. აი ამას მიდებით ჭეშმარიტად. საქართველოს გაუმარ! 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 აი ლეჩხუმზე საუბრობდი და იმიტომ გამიჭირდა და იმიტომ მას გადავერთე და დაუბრუნდით ლეჩხუმს. არის კი ერთი გასაჭირი მაინც ამ გუკანაში ლეჩხუმს რომ არ აწუხებდეს. არა მგონია, ლეჩხუმი ის ხარია რომელიც ვინ იცის უამრავ გასაოცარ საიდუმლო სინახავს და დღემდე არავის უმხელს. მიხვდით ალბათ რომ ხვამლის მთაზე მოგახსენებ. ისტორიული წყაროების მიხედვით სწორედ ხვამლის მასივში მისი გამოქვაბული სიღრმეში ინახებოდა ქართველ მეფეთა საგალძური, რომელიც ჯერაც არ არის გამოკვლეული. ამ მთას ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ და აი ამ გამარჯვებას გავუმარჯოს. გაუმარ! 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 ამთას ფათაშორის. ამთას ფათაშორის. თურმე ანტიკური ავტორებიც ისწნობდნენ. უამრავი ლეგენდა ხვამლის მთასთან დაკავშირებული. ამ ლეგენდების მიხედვით ამირანი მის სიღრმეში ყდეზე იყო მიჯაჭვული სწორედ. ლეგენდებს რომ თავი დავანებოთ, არაერთი ფაქტობრივი დასტური არსებობს, რომ ხვამლის მთის მასივი საფუძვლიან არქეოლოგიურ გამოკვლევას საჭიროებს. აქ როგორც ჩანს, მართლაც საოცარი აღმოჩენები გვოლოდება საქართველოს უძველესი ისტორიიდან. არა ერთი ქართველი მეცნიერი არქეოლოგიური დაინტერესებული ამ პრობლემით, მაგრამ საკმარისი სახსრების უქონობის გამო სასურველის გაკეთება ვერ შეძლო. მათი მთავარი ოცნება ხვამლის მთის შესწავლა იყო. ასეთი კეთილშობილი ოცნებების ასრულებაზე თუ არ ვიზრუნებ, რაღა ქართული ოცნება ვიქნებით მაშინ ჩვენ? მოვალთ და ამასაც გავაკეთებ. ამ საიდუმლოსაც გამოვიკეთებ და შეიძლება ძალიან დიდი საოცნებაც აღმოვაჩინოთ. მიდებით რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქართველ მეცნიერებსა და პლევარებსაც მიხედავს. თორემ ხომ ხედავთ უსახსრობის გამო საკუთარ ისტორიასაც იღარ ჩავდომივართ. არა და ისტორია განათლების ერთ-ერთი მთავარი საყრდენია. განათლების გარეშე კი უკეთეს მომავალს ვერ ვეღირსებით. დიახ, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ხელისუფლებისათვის იქნება სწორედ განათლება. ჩვენ ყველა სოფელში სადაც ბავშვები ცხოვრობენ აღვადგენთ სკოლას. ყველა მოსწავლეს ექნება ხარისხიანი განათლების მიღების საშუალება და აღარ მოუწევთ სოფლიდან სოფელში ფეხით სიარული. ოჯახებს აღარ ექნებათ სახელმძღვანელოების შეძენის პრობლემა. მასწავლებლები დაფასებული იქნებიან. მასწავლებლობა პრესტიჟული პროფესია გახდება თავისი შრომის შესატყვისი ხელფასით და სოციალური დაცვის გარანტიებით. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ყოველი ჩვენთაგანისათვის არის ჯანდაცვის საკითხი. თითქმის ჯანდაცვას მიხედეს, ახალი სავადმყოფოები ააშენეს, მაგრამ
ამ საავადმყოფოებში სატანადო პროფილის ექიმების ნაკლებობაა და ამიტომ ადამიანს თუ რამე სერიოზული დახმარება დაშირდა, ან ქუთაისში უნდა ჩავიდეს, ან თბილისში. ჩვენ მივხედავთ თქვენ ჯანმრთელობას, ამას გპირდებით, რომ თქვენს რეგიონშივე მოწესრიგება და იქნება შესაძლებელი მკურნალობის საშუალება. თქვენ არცაც წასვლა არ დაგჭირდებათ სამკურნალოდ. აი აქვე, თქვენს რეგიონებშივე მივხედავთ თქვენ საკუთარ ჯანმრთელობას. ქართული ოცნება გპირდებათ, რომ 1 ოქტომბერს არჩევნებში გამარჯვების შემდეგ სახელმწიფო იზრუნებს უკლებლივ ყველა მოქალაქის ჯანმრთელობას. ქართული ოცნება გპირდებათ, რომ მიწისძვრის დაზარალებული ოჯახები აუცილებლად მიიღებენ სახელმწიფოს დახმარებას, რომელსაც წლებია ელოდებია. ქართული ოცნება გპირდებათ, რომ ჩვენ გავიყვანთ გზას, რომელიც ასე შეირდება რაჭის მოსახლეობას. ეს გზა რიკოთის უღელტეხილის გარეშე საჩხერის გავლით დააკავშირეს რაჭას დედაქალაქთან. ეს ჩემი დიდი ხნის ოცნება. მე ვაპირებდი საჩხერის სიდაგდების დამთავრებას და შემდგომ დაწყებას ელიზადე დაგვეკარგა, თორე დაწყებული უნდა იყოს რეალურად. თუ სახელმწიფო ვერ შეძლებ, მე რაც გეგმავთ ხონდა, მაგრამ ეს გზა აუცილებლად გაკეთება, მე ამას პირადად გპირდები. ჩვენ ყველა დაპირებას შევასრულებ. ამის სიტყვას მე გაძლევ და ეჯვარ შეგიმაროს. მე გპირდებით, რომ საქართველოში კანონი იკანონებს. სწორედ კანონი მოსწოს პასუხს იმათ, ვინც დღეს უკანონობას შადის. უკანონობა და უზნეობა ის, რაც ამ დღეებში იკადრა ამ ხელისუფლებამ. უკვე ბავშვებთან დაიწყო ანგარიშსორება. ისიც ალბათ აქ ამბროლაურში 15-16 წლის ფეხბურთელ ბიჭებს იმის გამო, რომ ქართული ოცნების მაისურები ჩაიცვეს და ისე გავიდნენ რაიონულ ჩემპიონატში, ფინალში მონაწილეობის უფლება აღარ მისცეს და მოხსნეს მონაწილეობიდან. აი ესეთი სამარცხვინო, ესეთი უბადრიკო და ესეთი პატარა ხელისუფალი ყავს ჩვენ, ესეთი პატარა კაცი, კაცუნა, რომ ბავშვებსაც კი ედავება. ეს არის ნაციონალური მოძრაობა და მისი ეს არის სააკაშვილის რეალური და ნამდვილი სახე. სიმაღლე კი აქვს, მაგრამ ძალიან პატარა კაცია, ძალიან პატარა უმწეო კაცია. აი იმდამაც კარგულობს ესეთ რაღაცებს. ყველა უპირისპირდება, ვინც გაბედავს და რამე ფორმით საკუთარ პოზიციას გამოხატავს და ყველა ჩათრეული ხავს უკანონობაში, ვისე ჯერ კიდევ შეუძლია გავლენის მოხდენა. ყველა ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების გარდა უბრალოდ და მათი აზრით უმწეო ხალხის დაშინებაში სხვებიც მონაწილეობენ. ისიც ვიცით, რომ უშუალოდ არჩევნების პროცესისა და შედეგების გაყალბებაში ხელისუფლება სოფლის მამასახლისებისა და მასწავლებლების ჩათრევას აპირებს. სწორედ ამ ადამიანებს ვაფრთხილებ ახლა. არ დაემონონ ხელისუფლებას და არ მიიღონ მონაწილეობა არჩევნების, ანუ ჩვენი სახელმწიფოს მომავლის გაყალბებაში. თუ ისინი უარს არ იტყვიან ამ ძიმე დანაშაულში მონაწილეობის მიღებაზე, კანონის წინაშე ძალიან მკაცრად აგებენ პასუხს. აი ამას გპირდებით მე თქვენ. მე გპირდებით, რომ ჩვენს ქვეყანაში ერთჯერ და სამუდამოდ შეიქმნება პრეცედენტი. ვინც ხმების გაყალბებაში მონაწილეობას მიიღებს, ისინი კანონის წინაშე ძალიან მკაცრად დაიჯებიან, რომ როგორმე ბოლო მოუღოთ ამ საზიზღრობას, რომელიცაც იტანჯება რამდენიმე ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენი საზოგადოება. ვერ უნდა მოახერხოთ და ჩვენს ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ კანონის უზენაესობა უნდა დამყარდეს. აი ეს იქნება ყველაფრის საფუძველი, ხალხო, იცოდეთ? თუ კანონი არ იკანონებს, ვერაფერს ვერ მივახსებთ, არაფერი არ გამოგვივა. კანონის უზენაესობა უნდა იყოს პირველი და ამით დავიწყებ და ამას არ ჭირდება, იცოდეთ, ძალიან დიდი დაბანდებები და ინვესტიციები. ამას არ ჭირდება დიდი ფული, ამას ჭირდება ჟინი ხელისუფლების და ხელისუფლების და ეს ჟინი გაგვაჩნია ჩვენ, იცოდეთ, და აუცილებლად ამას გავაკეთებ. ეჯვით არ შეგებაროთ, ეჯვით არ შეგებაროთ, რომ ქვეყანაში აღდგება სამართლიანობის განცდა. სააკაშვილი, სააკაშვილი და მისი ხელისუფლების წარმომადგენლები, არა წარმომადგენლების, მუქარებს ბოლო არ უჩანს თმამაღლა ბედავენ იმის თმას, რომ მე ქართული სახელმწიფოს პერი ვარ და რუსეთის სამსახურში დგევა. როგორია ხალხო, ძალიან მოგწონთ?
ეს რა თქმა უნდა უდიფარი ტყუილია. მაცად მე პირდები. პირდები და სიტყვას გაძლებ. ვინც არ უნდა ეძებოს, რამდენიც არ უნდა ეძებოს, ჩემს წარსულში ერთ შაფხას ვერ მიაგნებს ვერავინ. მე სინდისით მიცხოვრია მთელი ჩემი განვლილი ცხოვრება. უდიფრად ცრუობენ მხოლოდ იმიტომ და იგონებენ ესეთ უმეცრებებს, რომ არაფერი სათმელი არა აქვს. ვერაფერს ვერც მიაგნეს და ვერც მიაგნებენ კიდეც. დღეს ერთ-ერთი ჟურნალისტი მეკითხებოდა ონში საბჭოთა კავშირის დროს რაღაც კოოპერატორული შემოვლობის შესახებ და არ მოეწონა ჩემი პასუხი და უთხარი, რომ ისტორიაში იქეკებით საბჭოთა კავშირს სულ გვახსენებს, საბჭოთა კავშირს სულ გვახსენებს და გვაშინებს სააკაშვილი თითქოს ჩვენ ვაპირებთ ამ ნერგავთ. და მოტანას ვაპირებთ. ამ დროს, როდესაც ის თვითონ უკვე საბჭოთა კავშირში დარჩა და საბჭოთა კავშირის მსგავსი ხელისუფლება მოგვაყია დღეს თავზე. ისინი ეძებენ არქივში, იქნება რამეს მიაგნოთ ჩემს შესახებ. პირდებით, ვერაფერს ვერ მიაგნებენ. მე უმციკლო წარსული მაქვს. მე პირნათელი ვიქნები მუდამ თქვენს წინაშე და ეჭვი არ შეგეპაროს. აი ესეთივე დავრჩები ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ და აი ესეთივე დაგებრუნდები საზოგადოებას, როდესაც ხელისუფლებიდან წამოვარ. ამ მათი სიცრუე ემსახურება ერთადერთ მიზანს. ერთადერთ მიზანს ემსახურება, რომ ხალხს ჩემიდობა და აკარგინოს და ქვეყნის რა გამამაცხადოს. და აი ამით უნდათ მიახსოს შედეგებს მათ ტყუილებზე, მაგრამ ახლა უკვე ჩვენს რავალი ცხონ ხარდაჯერებსაც ამ ტყუილებით რომ იცოდეთ მოღალატეობას აბრალებენ და ამით საშინელ შეურაცხყოფას აყენებენ და გაგანებენ თქვენს. ვინც ხარ წვიჭერ ჩვენ, ეუბნებიან რომ ისინიც რუსეთის სამსახურში არიან, ისინიც მოღალატეები არიან და ესე შემდგომ. მაგრამ ამით შედეგს ვერ ღებულობენ. ჩვენი აგრესია იზრდება მხოლოდ და ჩვენი სიძულვილი ასეთი ბრალდებების მიმართ მხოლოდ და მხოლოდ ძაბრდება. ნათლად ხედავ სააკაშვილის ბოროტ განზრახვას თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ზადარის ადამიანები სამკურ საცალფეხო გადაკიდოს ერთმანეს. აი ეს განზრახვა მიუტევებელი დანაშაული ქვეყნის წინაშე, რომელიც არამგონია გონიერმა და ღირსების მქონე ხალხმა დაუშვათ. არ შეგეშიდეთ ხალხო, ჩვენ მხარესაა ცივილიზებული სამყარო. ამ დღეებში მათ კაფიოდ გამოხატეს თავიანთი პოზიცია და ლენინიზმად შეაფასეს ამ ხელისუფლების საქციელი. მათ სიცრუე და მათი ტოტალიტარულად დამყარებული ხელისუფლება. ამაზე მწვავე შეფასება რაღა უნდა იყოს? ჩვენ გვემუქრება ეს კაცი და ჩვენ დაშინებს. რითაც აშინებს ჩვენით მოსახლეობას და ჩემი და ჩვენი გუნდით, მათ ეს ყველაფერი გააკეთეს. მუდამ აშინებს მოსახლეობას, რომ საბჭოთა კავშირში დაბრუნება სურს თურმე ჩვენ. და მან თვითონ ეს უკვე მოახერხა, თვითონ უკვე იქა თავისი მენტალიტეტით და თავისი მართვის წესებით ტყუილად არ შეაფასა ეუთოს საპარლამენტო ანსამბლეის პრეზიდენტმა ლენინიზმად და ლენინიზმის მსგავსად ჩვენ დღევანდელი ხელისუფლების ქმედება. მეორე სიცრუეს ხალხო, რომელსაც მე მწამებს და მათგან ნაკირავი ადამიანები მუდამ დამდებენ და მეძახიან თვითონ შეკითხების დასმა არ შეუძლიათ, როდესაც გვიყრიან ხალხს და მხოლოდ ყირილიცია და არ გვიდა რუსი, მე მაძახიან ამას. სააკაშვილმა და ამით აშინებს სააკაშვილი მეორე სიცრუე, რაც აქვს დიდი, რომ ივანიშვილი მოვა რუსეთს შემოიყვანს და დააბრუნებს საქართველოს. სააკაშვილი ეს უკვე გააკეთა ხალხო. ეს ჯარი თუ არა მისი სისულელეები 20% ტერიტორიების, რომელიც დაკარგული და დაბრობილია, მხოლოდ მის სისულელეებზე დაფუძნებით მოხდა ყველაფერი. თუ არა მისი გაუაზრებელი ქცევები, ვერ მოახერხებდა რუსული ჯარი ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებას. მხოლოდ მისმა სააკაშვილის გაუაზრებელმა ქცევებმა მოახერხეს და განახორციელეს ეს ყველაფერი. არავის აღარჯერა მათი სიცრუეების და არავის თვალს აღარ დახუჭავს მათ სიცრუეებზე. დიახ, აღარავი დახუჭავს თვალს არჩევნების გაყალბებებზე, იცოდეთ. აღარ გაუვათ ჩვენ სიმართლეს, გაუკლებთ გზას და სამართლიანობას დავამკვიდრებთ ჩვენს ქვეყანაში. 1 ოქტომბერს ქართული ოცნება აუცილებლად გამოიმარჯვებს არჩევნებში, შეცვლის ამ ხელისუფლებას და პირდებით, რომ ჩვენ ერთად შევკრიბთ ქვეყანას, რომელსაც ვიამაყებ ჩვენ და იამაყებენ ჩვენი მომავალი თაობებიც. ჩვენ ისეთ ქვეყანას ავაშენებ, სადაც ვეღარავინ წაართმევს ხალხს თავის არჩევანს,
ჩვენ ღირსებას დაუბრუნებთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ღირსებას დაუბრუნებთ ჩვენს საყვარელ ხალხს, ჩვენ გავაერთიანებთ ჩვენს საქართველოს, ჩვენ გავაერთიანებთ ჩვენს ქვეყანას. ჩვენი ქვეყანა თავს დაახცევს გაჭირებას. ჩვენ ისეთ ქვეყანას ავაშენებთ, სადაც აღარავის დაჭირდება ლოკმაპურის საშოვნელად სამშობლოდან გადახვეცა. მე გპირდებით, რომ ჩვენ შევანცირებთ გაუმართლებლად მაღალ კომუნალურ გადასახადებს. პენსია არანაკლები იქნება, ვიდრე საარსებო მინიმუმია. თავად საარსებო მინიმუმის ოდენობაც გადაიხედება, შეიცვლება და რეალურ ოდენობას გაუტოლდება. ჩვენ გავაორმაგებთ სოციალურ დახმარებას და ამას მიიღებს ყველა, ვისაც ეს ნამდვილად ჭირდება. სოციალური დახმარება აღარასოდეს აღარავის არ ექნება მოსაპოვებელი ღირსების შელახვისა და დამცირების ხარჯზე. აი ამას გპირდებით მე. მე გპირდებით, რომ ქართული ოცნება თქვენთან ერთად იბრძოლებს და უკეთესობისაკენ შეცვლის ყველა ადამიანის ცხოვრებას. საქართველოში დაცული იქნება ადამიანის ყველა უფლება, აზრისა და სიტყვის თავისუფლება. სასამართლო იქნება სამართლიანი, მედია დამოუკიდებელი, ბიზნესი ხელშეუხებელი. ისეთ ქვეყანას ავაშენებ, სადაც ჩვენ სამაყო ჯარისკაცებსა და პოლიციელებს მიეცემათ იმის შესაძლებლობა, რომ ღირსეულად ემსახურონ სახელმწიფოს და არა ერთ დაუბალანსებელი ხასიათის კაცს და მის იდეოლოგიაზე დაფუძნებულ ხელისუფლებას. აი ამას გპირდებით მე და რეალურად მოვახერხებ. თავისუფალ საქართველოში თავისუფალი ხალხი იცხოვრებს, რომელსაც აღარ ექნება პოლიტიკური დევნის შიში. მე ამას გპირდებით, რომ ამ სირცხვილს ჩვენ მოვიშორებთ. ჩვენ ბლუარისული საზოგადოება გვეყოლება, ჩვენ თავისუფლად შეგვეძლება თავისუფალი აზრის გამოხატვა. ჩვენ დიდ პატივს მივაგებთ და პატივში იქნება ჩვენი ოპოზიცია და ეს იქნება ჩვენი ღირსების საქმე. აი ამასაც გპირდებით, რომ ოპოზიციასაც ღირსეული პატივისცემა ექნება ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ქართველები, ოსები, აფხაზები, ებრაელები, აზერბაიჯანელები, სომხები, რუსები, ქურთები, ბერძნები და სხვები ისეთ ქვეყანას ავაშენებ, რომელიც სამშობლო იქნება ყველასათვის. საქართველო გახდება თავისუფალი, დემოკრატიული ქვეყანა, ევროპული თანამეგობრობის ღირსეული წევრი. ამ ბრძოლაში ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით, არ დაგავიწყდეთ და ჩვენ ერთმანეთი გჭირდება. მხოლოდ ერთად გომით მოვიგებთ ამ ბრძოლას. ჩვენ დღეიდან თანამებრძოლები ვართ. ჩვენ წამს და მტკიცედ გჯერა, რომ გაუცილებლად გამოიმარჯვოთ არჩევნებში. ქართველი ხალხი გამოიმარჯვებს. საქართველო გამოიმარჯვებს. ჩვენ ერთად შევკრით უკეთეს მომავალს და ერთად ავისრულებთ ქართულ ოცნებას. ეხლა ორი ოც სიტყვით მინდა. ჯოს, გაუმარ! ეხლა ამბროლაუში ვიყოფებით და ორი სიტყვით კიდევ ერთხელ მე მოახერხე მაჟორიტარი დეპუტატების წარმოდგენა დღეს თქვენს რეგიონში ვარ და არ მინდა ეს შემთხვევა ხელიდან გაუშვა და კიდევ ერთხელ არ წარმოგიდგინოთ თქვენი მაჟორიტარობის კანდიდატი დავით დარახველიძე. აი მკაც რაც აერთიანებს თქვენთან, რაც აერთიანებს ჩემთან. პირველ რიგში არის მისი სტორი, წესიერი წარსული. მას ეს ერთადერთი კაცი იყო ვარდების რევოლუციის შემდგომ, როდესაც ახალი ხელისუფლება მოვიდა და მხოლოდ ეს დასტოვე დატოვეს გუბერნატორად. მან არისურვა მათთან მუშაობა და თავისი ნებით გადადგა. ეს კაცი რომ იცოდეთ, ძალიან წესიერი კაცია. კონტროლის პალატაში ყველა იცნობს რეზო შავიშვილის დროს, რომ კონტროლის პალატა ბოლო 20 წლის განმავლობაში ეს იყო უპრეცედენტოდ უწესიერესი ორგანო. იმიტომ რომ
რეზო შავიშვილი და მისი მარჯვენა ხელი დავით დარახველიძე მართავდნენ ამ ორგანოს და ამ პროცესს ყველა იხსენებს, ვერ რამინი ვერ იყვის სულს. მხოლოდ წესიერებით გამოირჩეოდა კონტროლის პალატა ამ პერიოდში და ამაში დიდი დამსახურებაა თქვენი მომავალი დეპუტატის, დღევანდელი მაჟორიტარობის კანდიდატის დავით დარახველიძის. ის არის თქვენი კუთხის შვილი. დაუდეგით და გახკევით მას და იცოდეთ რომ ის ჩვენი გუნდის წევრია და ჩვენ აი საუცილებლად სწორგზაზე გაგიყვანთ. აქ მინდა კიდევ პატარა შევჩერდე და პატარა აქცენტი გავაკეთო იმაზე რომ ძალიან ხშირად მესმის ჩემი მეგობრებისგან, ძალიან ხშირად მესმის ჩვენი გუნდის წევრებისგან რომ სხვადასხვა რეგიონში თუკნება თბილისშიც კი რომ ხალხის განწყობა არის ისეთი რომ ხმას აძლევენ ზოგიერთ შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში, ძალიან ხშირ შემთხვევაში თითქმის ყველგან ქართულოცნება ჩვენს კოალიციას, პარტიას, როგორც პარტიას, მაგრამ მაჟორიტარებზე ამბობენ, რომ აი ისიც კარგი კაცია. ნაციონალები ახალ სიცრუეს ნერგავენ და არ შეცდეთ იცოდეთ რა ჭველებო და საერთოდ ქართველებო. არ მოტყუდეთ. დეპუტატი, მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელსაც წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა, იცოდეთ ეს იგივე სააკაშვილის მხარდამჭერია და ამ უბედური სისტემის გამართლება სურს მათ. ამიტომ, როდესაც აკეთებთ არჩევანს, მაჟორიტარული კანდიდატების არჩევნება უნდა მოიგოს, იცოდეთ საერთო არჩევნები და არ შეცდეთ ქართული ოცნება მაჟორიტარობის კანდიდატის გარეშე, ეს ნახევარია, იცოდეთ მხოლოდ ჩვენი და არ შეგეშალოს მაჟორიტარობის კანდიდატი ჩვენი გუნდის წევრია. თუ პარტიას უჭერთ ხარს, მაჟორიტარულ კანდიდატსაც უნდა დაუჭიროთ ხარი, თორემ ნახევრად მარჯვენა რას აკეთებს, მარცხენა იმის საპირისპიროს გააკეთებს და შეიძლება პროცესი ისეთი ლამაზი არ გამოგვივიდეს და ისეთი ლაღი არ გამოგვივიდეს. ჩვენ ძალიან დიდი უპირატესობით უნდა გავემარჯოთ. ამიტომ ყველა ხვა ძირფასია, ყველა თქვენი მიცემული ხმა ძირფასია, ყველანი უნდა მოხვიდეთ არჩევნებზე აუცილებლად. ჩვენი ძალა ერთობაშია. ჩვენ რომ მშვიდობიანად ვაღიარებინოთ და ვაიძულოთ მათ, ჩვენი შედეგი უპირატესობა უნდა იყოს ძალიან დიდი და ამისი შანსი ჩვენ გვაქვს, იცოდეთ. ყველაფერი კარგად დათვლილია. არაფრის გაყალბების საშუალებას არ მივცემთ. ვერაფერსაც ვერ მოახერხებენ, რომ იცოდეთ. მაგრამ ერთად დგომით და ყველანი უნდა მოხვიდეთ არჩევნებზე. კიდევ ერთჯერ ჩვენს მაჟორიტარობის კანდიდატს წარმოგიდგენთ, გახყევით და დაუჭერეთ მას. ეს არის უწესიერესი კაცი და თქვენს რეგიონს ყველაფერს გაუკეთებს ჩვენს გუნდთან ერთად, რასაც ჩვენ გპირდებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. კიდევ ერთჯერ მინდა მოგილოცოთ ყვალინდელი დღესასწაული, ნამდვილი დღესასწაული, მარიამობა, რომელიც უდიდესი დღესასწაულია ამ კუთხისათვის და მთელი საქართველოსათვის. უფალი ქვარავდეს, ღმერთი ჩვენთანაა, გამარჯობა ჩვენი იქნება. მაგრა დავდგეთ ქართველებო, გაემზადეთ გამარჯვებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ესეთი თბილი მიღებისათვის. დღეს მოვახერხე პირველად და როგორც იქნა ჩემი სგულის ნადები გითხარით სადრაჩუაში და დღეს საღამოს ცოტა მოსვენებული ვიქნები. ძალიან მიყვარხარ, ძალიან გამაგრდით, ძალიან კარგად იქნება, დაიუბრუნებთ ღირსებას, მეკვირდებით. ჩვენ მაგარი ხალხი ვართ, ჩვენ მაგარი ისტორია გვაქვს, ჩვენ ვიმსახურებთ იმას, რასაც მივიღებთ ჩვენი არჩევნებში გამარჯვების შემდგომ. აი ოცნებების ასრულება 1 ოქტომბერს ჩვენს არჩევნებში გამარჯვების შემდეგ დაიწყება მხოლოდ. ჩვენს არჩევნებში გამარჯვების შემდგომ ჩვენი ოცნებების ასრულების დაწყებას გაუმარ! ძალიან მიყვარხარ და გემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მაგრა დადეკით. დავით არახველიძეს უნდა მოგმართოთ 2 ცეკუნდი. გამარჯობათ, ვირფასო მეგობრებო. ბედნიერი ვარ, მიხარია ამდენს რო ხედავ. ვერთმა გამრავლოს ამ კუთხის მოსიყვარულე და მოჭირნახულე ხალხი. მივესალმები ჩვენს ვირფას მეგობრებს. ლენტეხიდან, ცაგერიდან ეს მე რომ აქ გავარ ქვეს წინაშე და ბატონი ბიწინას გვერდით, ეს ჩემთვის უკვე დიდი პასუხისგებლობა, დიდი ნდობა და გპირდებით ძალღონეს, ენერგიას, უნარს, გამოცდილებას ჩემს პროფესიონალებს არ დავიშურები ვისათვის, რომ ვიყო ღირსეული ჯარისკაცი ბატონი ბიწინას გვერდით. ყველა ამრო ლაურელის გულშემატკივარი და წარმომადგენელი, მიუხედავად იმისა, ვინ მიჭერს დღეს ხარს და ვინ არ მიჭერს ხარს, ყველა წარმომადგენელი ვიქნებით.
დღეს ჩვენ ყველას ერთად მოგვეცა შანსი, რომ ამი დავიბრუნოთ ჩვენი წარმეული ღირსება, დავიბრუნოთ სამშობლო და განსაზღვროთ მისი ნათელი მომავალი. ეს შანსი ერთადერთია და ამ შანსს ჩვენ ხელიდან ვერ გაუშვებთ. ჩვენ ყველა ერთად გავიმარჯვებთ. ჩვენ ყველა ერთად დავიცავთ ჩვენს მამულს, ჩვენს ენას, ჩვენს სარწმუნოებას. ჩვენს ერთად გამარჯვებას გაუმარჯოს! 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 დიდი პატივისცემით ყველას მოგილოცავთ ამდენ წინვალე მარიამობის დღესასწაულს. არია ღვთისმშობლის კალთა ყარავდეთ ყველას და სრულიად საქართველოს. დიდი მადლობა. დადგომა რომ შევძლოთ ბოლო იმედი არ არის დასული მთელი ცხოვრება ვაცნებო ვისაცნება ქართული შეშე მეკუ მოგდიდი სუსტა პომას ვასიტე პიმილეთ თურამე ვისავლე ვისავლე კიმილეთ საქართველოს მუყვალა ეძი ცეთა შვილი ვფილის ისვეთე ფილმი ასე ათასე კადრები რეჟისტორი ყვარწუე სხორე მასალთეთი ანე სოფსაციეთი გონი ერმე ძროსიუა სცენარი სემსვალე პუბლიკა ზოქსია ყველაფერი გართული ნამდვილი გართული კატება გართული კაცობა გართული მისერ ძრი მოვლენა გართული ჯორჯემ ძრი ოცნება გართული მესმის ქართულა კვირდების მანამ გაგაცნოთ ჩვენი მომავალი შეხვედრის ადგილს. ეს გახლავთ კახეთი, თელავში ვიკრიბებით 2 სექტემბერს. კახეთს მესტუმრებით. იცოდეთ აუცილებლად გავიმარჯოთ და გაემზადეთ გამარჯვებისთვის ძალიან მაგრად და ძალიან კაცრად. ძალიან მიყვარხართ, ძალიან დიდი მადლობა ესეთ თბილი შეხვედრისათვის. გელოდებით კახეთში თელავში 2 სექტემბერს. ნახვამდის, ძალიან დიდი მადლობა. შენი სისხლია ძითელი, რაც არ უნდა გეცვა, შენს დაიბადე შიშველი. და თუ გამიჭირდა მითხარი ვინ მიშველის, ან საერთოდ არ ვიქნები, ან ვიქნები პირველი. ხადახან ვიბნევი პასუხებს, გთხოვ როგორ ავაშენო ის, რასაც ვერ დაანგრევს დრო. მოგმართავ შენობით ვიყურები მაღლა, მხოლოდ შენ იცი ვინც ვარ მართლა. სიყვარულს ნახავ დიდო ჯახს შევქმნი, მოვივლი მსოფლიოს ისტორია შევცვლი. ბოლოს გეტყვი ქართული ოცნება, ავიხდინე დავიბადე ცრემლებში წასვლის გავიღი. თოთხმეტი აქვა გამარჯობა ცხოვრებას მოვედი, მეშვიდე პალატა მეოთხე სართული, დავიბადე პარიზში თავიდან ფეხი.
ხებამდე ქართული ნახე რას გავს ქართველია თეთრია მოდი დავცინოთ ძელ სკოლაში ერთია გეგონეთ სუსტი შეცვლიათ ქართულ ასლებას ვერ ხედავთ ის შემშია ვიყავი მარტო არავინ არ მგავდა ყველა ცდილობდა ვერავინ ჩაგრავდა ჩემი მიზანი გეგონა სიზმარი მივაღწევ მოვალდა გეთე ხომ გითხარ და თუ ჩვენ თან ხარ ბოლომდე დარჩი გასოდეს ვინხარ არი დილო ხალხში მალე ყველა დიამანტებს ჩვენით გპირდები ქართულ არსებას ჭირდებით დროჰიდის დე აღარ ვარ ბავში ქვეყანა მენგრევა როგორ მიჩდეს სახლში მალე ყველა დიამანტებს ჩვენით გპირდები ქართულ არსებას ჭირდებით არავინ მელოდა, არავის შეროდა ვიშრომე, ვიბძოლე, შევძელი უთქვენოდას მეკ თვიდი მეგობრა, შენი თვიდი ფულს ყველა მცნობს, არავინ იცნობს შემს გულს ქონია უდართელად ვისხდებოდი ქონია შემს ადგილას ყველაზე ბედნიერი იქნებოდი ქონია თავსხლი ვასკლავად საშივას ქონია ნიუ-იორკში სავსივარ ქონია არ მინახავს ტკივილი და სიცივე რა აგვისტოს მე ჩესავით ვიწირე მე ჩესავით მეტკინა მეც მაქვს გრძნობა მეც მყავს მტრები მეც ვიცი ცნობა შეუძლებელ შევძლებ ჩვენი ახალგაზრდული ფრთა მთელ ქვეყანას ვაჩვენოთ გზა ბოლოს ვთქვათ ქართული ოცნება ავიხდინეთ დავიბადეთ სლემებში სასმისი გავიღიმეთ და თუ ჩვენ თან ხარ ბოლომდე დარჩი გასავდეს ვინხარ არი დილო ხალხში მალე ყველა დიამანტებს ჩვენით გპირდები ქართულ ბაცნებას ჭირდებით დროჰიდის დე აღარ ვარ ბავში ქვეყანა მენგრევა როგორ მიჩდეს სახლში მალე ყველა დიამანტებს ჩვენით გპირდები ქართულ ბაცნებას ჭირდებით გამიხსენებ როგორ მოვედით ამ ქვეყნა ვიხარობ და გვიყვარდა და ვიხავით ერთად ცასთა მეხებოდი თვარსკვავს ბედნიერ ბავშვობას არაფერი არ გავს ამისენებ როგორ ვივახციეთ ნისლებს როგორ მეფერებოდი ჩვენი შვილი მის შვილებს ამისენებ როგორ არ გულებმა წასვლა არ მიცოდით რა ბოლო და აქნო აღვლა შეიძლება პრესვამხება მაგრამ ისედე რომ აქვე და ყოველთვის შენს გვერდზე ვიქნები მადლობა ხალხო ძალიან მიყვარხართ ქართულ ოცნებას გაუმარ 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 მომავალ შეხვედრამდე მიყვარხართ ეს ყო პირდაპირი ჩართვა ამბროლაურიდან ქართული ოცნების კიდევ ერთი აქცია უკვე დასრულებული არის სოფლის მეურნეობის განვითარება ქართულ ბაზარზე ქართული პროდუქციის დაბრუნება ღვინის წარმოების განვითარება ყველა სოფლში სკოლების აღდგენა აგრეთვე დახმარება მიწისძვრის დაზარალებულებისთვის გზის აღდგენა დედაქალაქის მიმართულებით ხელმისაწვდომი ჯანდაცვა პენსიების საარსებო მინიმუმთან გათანაბრება სოციალური დახმარებების გაორმაგება დამოუკიდებელი მედია თავისუფალი სასამართლო ხელშეუხებელი ბიზნესი ეს იყო დაპირებები რომლებიც დღეს ამბროლაურში კოალიციის ლიდერმა მოსახლეობა
მოგზაურობას მისცა გამოსვლის ბოლოს ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ წარუდგინა ადგილზე შეკრებილ ადამიანებს დავით დარახველიძე ამბროლაურში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ასევე დღესვე ბიძინა ივანიშვილმა აქციის ბოლოს დაანონსა მომდევნო დემონსტრაცია მომდევნო აქცია უკვე გამართება 2 სექტემბერს თელ ავივში ამით ახალი ამბები სპეციალური გამოშვება უკვე დასრულებულია მე დაგემშვიდობები 21 საძაკი თქვენ მთავარი საინფორმაციო გამოშვება გელით